საშობაო არილოს მსვლელობა გორში საკათედრო ტაძრიდან დაიწყო. მსვლელობას გორისა და ატენის მიტროპოლიტი მეუფე ანდრია მიუძღოდა. Შობის მახარობლები მწყემსებს განასახიერებდნენ. ანუს საგალობლების თანხლებით ქალაქის ყველა ქუჩა შემოიარეს, ისინი მოსახლეობას ქრისტეს შობას ამცნობდნენ და ულოცავდნენ. Მსვლელობის პარალელურად საშობაო შესაწირიც გროვდებოდა, შეგროვილი სურსა ცანოვაგე მოგვიანებით უპოვართა სასადილოს გადაეცემა, სადაც 250-ზე მეტი ადამიანი ყოველდღურად იღებს საკვებს. Იმ შემთხვევაში თუ შესაწირი დიდი რაოდენობით მოგროვდება, იძულებით გადაადგილებულ პირებს გადაუნაწილებენ. Მსვლელობას მოგვიანებით ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებით შეუერთდნენ, საშობაო ანილო საკათედრო ტაძართან დასრულდა. Ილოცავთ ქრისტეშობას, ჩვენთან ახლა დაიწყო საშობაო საზეიმო მსვლელობა ალილო, რომელშიც მონაწილეობენ სასულიერო პირები და მრევლი და რაც თავარია მონაწილეობენ ბავშვები. Რამე თუ ბავშვების სიხარული ამ დღეს არის განსაკუთრებული, რამე თუ ისინი არიან წმინდანი გულითა და ყველაზე მეტად გძრობენ ქრისტეშობის საიდუმლოებას. Bravo, da, este arăt. Sulea sa cartelul, sulea sa șobas. Olea zi, mișnelovani, are sisro, Criste ișu ara didebit, ara imperatorat, ara mepet, ara me dișua, zalen didi ubraloibit. Ai sihot hanastori, olea ubralo adamianista. Ai misi schoreva, misi șoada, misi joarsma, este arăt, udide sihoarul, udide satrobis gamuhator. Ulea sa sulea sa cartelul, da, este arăt, bravo.